წინდა წინ წარმატებისკენ, მეტი შესაძლებლობების, ზრუნვის, ინოვაციებისა და განვითარებისკენ. Tegeta Holding-ი მასშტაბურ კამპანიას იწყებს და ამ ამბავს ეხმიანება BMG-ს. წინდა წინ ამ სახელწოდების ქვეშ კომპანიამ თავისი განვითარების გზასთან ერთად გააერთიანა ის სურვილი, რომ ფართო საზოგადოებამ საკუთარი ძალები ირწმუნოს. Ირწმუნოს ის, რაც Tegeta-ს გუნდმა 30 წლის წინათ დაიჯერა და მოგრძანებული მაღაზია საავტომობილო ინდუსტრიად და რეგიონის ლიდერ კომპანიად აქცია. მემეტს არ დავამატებ, არ გეტყვით, ჩემზე უკეთ ვიდეოში არის ახსნილიც, გადმოცემულიც და გაკეთებულიც. ერთად ვნახოთ ეს არაჩვეულებრივი ვიდეორგოლი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაგებრუნდებით. გზა შეიძლება იყოს გრძელი და მრავალფეროვანი. მასზე სიარულისას ბევრი რამ შეიძლება ისწავლო. მაგალითად, როგორ გახდეს სასარგებლო გარემოსთვის. მისი გადალახვა შეიძლება უჩვეულოდ რთულიც კი მოგეჩვენოს. შეიძლება იფიქრო, რომ ამ გზაზე გავლა არ ღირს. თუმცა სანამ გაჩერებას გადაწყვეტ, გახსოვდეს, რომ თავარია ამ გზაზე ვიმოძრაოთ ერთად, წინ და წინ. Tegeta Holding-ი მალე 30 წლის უბილას აღნიშნავს და აი ამ წლების განმავლობაში კომპანიას გამოცდილებაც ბევრი დაუგროვდა და სათქმელიც. BMG-ს გუნდს კი ქსურს, რომ Tegeta-ს მაგალითზე კიდევ ერთხელ ვთქვათ, ვაღიაროთ, შეგახსენოთ, რომ წარმატებისთვის მთავარია რომ გჯეროდეს საკუთარი შესაძლებლობების, ასევე დაისახო მიზანი და გახვე მას თამამად წინ და წინ. ყველაფერი დანარჩენისთვის კი ჩვენთან ერთად არის ვერიკო სუჯაშვილი, Tegeta Holding-ის მარკეტინგის მთავარი ოფიცერი და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. წინ და წინ. დილომშვიდობით. მადლობა მომზადებისთვის. პირიქით, თქვენ მადლობა რომ დამპატიჟეთ და დაინტერესდით. არაჩვეულებრივი გოლისთვის, ვერიკო. არაჩვეულებრივი გოლისთვის, რომელიც მომზადებულია და ბევრი მახასიათებელია. რაც საინსპირაციოა და თუ კი ვინმე მიცის Tegeta-ს მართლა არაჩვეულებრივი ისტორია. 30 წელს. გადაიკითხეთ, არც თუ ბევრია, სხვა შორის თემურ კოხოძის მიერ გადმოცემული ამბები და იქ ყველაფერს კარგად დაინახავთ. ჩვენ თვალწინ 30 წლის განმავლობაში როგორ იქცა კომპანია ავტოინდუსტრიის ნამდვილ რევოლუციონერად საქართველოში და მთელ რეგიონში გახდა წამყვანი კომპანია. ეს ჩემთვის შესავალი. გეთანხმებით, ნამდვილად ჩემთვისაც საკმაოდ თანბეჭდავი არის Tegeta-ს ისტორია. მე თვითონ ახალი წევრი ვარ ამ გუნდის. და როდესაც უფრო სიღრმისეულად გავიგე, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი, როგორ მიმდინარეობდა და როგორ გახდა, როგორ თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთი პატარა მაღაზიიდან როგორ გახდა ავტოინდუსტრიის ლიდერი არა მარტო საქართველოში, არამედ რეგიონში, ესეც მინდა აღნიშნო. ეს ნამდვილად იწვევს ემოციებსაც, აღრთოვანებასაც და რაღაც კუთხით სიამაყის შეგრძნებასაც, რომ საქართველოში გვაქვს ასეთი წარმატებული კომპანია. ჩემ ხელ არის Tegeta. და მილენიალი თაობის წარმომადგენელ Tegeta-ს. რისი თქმა სურდა, ვერიკო, აი ამ კამპანიით წინ და წინ, რაც ჩვენ მომაყურებელმაც ეხილა და რაც სოციალურ ქსელში ბოლო დღეები ატრიალებს. ატრიალებს, ხო. ამ კამპანიით პირველ რიგში რაც გვინდა და გვეთქვა, რომ ამ გზაზე ჩვენ არასდროს არ ყოფილვართ მარტოები. ანუ ამ გზაზე ყოველთვის იყო ჩვენი მომხმარებელი. და გვინდოდა ჩვენი მომხმარებლებისთვის გვეთქვა, რომ მათთან ერთად, როგორც ჩვენ წავედით წინ და წინ მივახციეთ იმ სიმაღლეებს, რომ სიმაღლეებს რაც მივახციეთ. სწორედ აი მათაც აქვს ამის საშუალება, რომ თვითონაც საკუთარ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებებში დაიჯერონ თავისი ძალების და არ გაჩერდნენ და იარონ წინ და წინ და ჩვენც მათ გვერდით ვიქნებით ყოველთვის რა. ეს არის ის მაგალითები, რაც რისი თქმაც სურს Tegeta-ს საკუთარ რეგამოცდილებით და საკუთარ თავზე რაც გაიარა ამ 30 წლის განმავლობაში. თუმცა, თავად კამპანია რას გულისხმობს? ანუ რამდენ ხანს გაგრძელდება ეს კამპანია და რას მოიცავს ეს ყველაფერი Tegeta-ს ფარგლებში? კამპანიის
პირველი ნაბიჯი იყო ეს ვიდეო რგოლი, რაც დღეს ვანახეთ მაყურებელსაც, მაგრამ ამით ეს არ გაჩერდება, დამატებით გვექნება კიდევ აქტივობები. ეს შეეხება სტუდენტური მიმართულებით, იმიტომ რომ გეგმავთ სტიპენდიის გაკეთებას და დავეხმარებით ასევე სტუდენტებს, რომ მათაც ირწმუნონ თავის და ჩვენთან ერთად ასევე დაიჯერონ, რომ შეუძლიათ წარმატების მიღწევა. მეორე მიმართულება, რომელზეც ასევე, ანუ რაზეც ასევე ზრუნავდა პრინციპში ვიდეო რგოლშიც ჩანს, ეს არის გარემოზე ზრუნა, თეგეთა გრინ პლანეტის მიმართულებითაც გვაქვს დაგეგმილი დამატებითი აქტივობები. ასევე მინდა აღნიშნო, რომ გვექნება საინტერესო ისტორიები, ჯერ საიდუმლოა, მაგრამ ადამიანებზე, რომლებმაც თავისი სიტყვა თქვეს საქართველოსთვის და საქართველოს სახელითაც. და ამით გვინდა ასევე მოტივაცია მივცეთ ისევ ჩვენს მაყურებელს, რომ დაიჯერონ საკუთარი ძალების. ვინ იმუშავა აი ამ არაჩვეულებრივ ვიდეო რგოლზე? პირველ რიგში, რაც მინდა აღვნიშნო, მინდა ვთქვა, რომ ამ გუნდზე, ამ ვიდეო რგოლზე პირადად ჩემი ნამუშევარი მინიმალურია, ფაქტიურად შემიძლია ვთქვა, რომ არ არის, და აუცილებლად მინდა გავაყო ჩემი გუნდი, რომელიც დამხვდა, მარკეტინგის გუნდს გულისხმობ, რომელიც დამხვდა, რომელიც გამორჩეული არის კრეატივით. კი, ნამდვილად, და თვითონ პროდაქშენის მიმართულებით, მეტრო პროდაქშენთან ვითანამშრომლებთ. საკმაოდ რთული ამოცანა იყო, იმიტომ რომ სულ რაღაცა ერთ წუთშიც კი არა უნდა ჩაგვეტია მთელი 30 წლის ისტორია, მაგრამ ჩემი აზრით, ჩემი გუნდით და მეტრო პროდაქშენის საერთო ძალებით შევძელით ეს და მგონია რომ გადმოვეცით. ეს კამპანია რამდენი ხანი გაგრძელდება თქვენი აზრით? ანუ შეგვიძლია თქვა 10 პოინტი თუ არის, იმიტომ რომ ერთის მხრივ სულისკვეთება ისეთია, რომ მას ბოლო არ უჩანს. აი, ზუსტად და სწორედ აღნიშნეთ, ჩვენთვის მომავალი წელი არის საიუბილეო წელი. ეს იყო, ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯი, რომელიც გადავდგით და აუცილებლად გავაგრძელებთ. ამიტომ არ მინდა რომ თქვა რაღაცა დასასრული პირიქით, ეს იქნება ჩემი აზრით ერთ-ერთი ნაბიჯი, რომელიც დიდი კამპანიისკენ დაგვეხმარება, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი ის გამოცდილება და მიმართულება, რაზეც გვაქვს აღებული გეზი, ეს მომხმარებლამდეც მივიყვანოთ. ვერიგო, თქვენ ბძანეთ, რომ სულ ახახან შეუერთდით. კი, ახ. თეგეტას მარკეტინგის გუნდს მთავარი ოფიცრის პოზიციაზე, რამდენიმე თვეა რაც შეუერთდა თეგეტას ეკა ქავთარაძეც, როგორც აღმასრულებელი დირექტორი. თქვენ თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ თქვენი უახლოესი გეგმების შესახებ, ალბათ ეს ხედვა უკვე შეიძლება რომ საჯარო გახდეს მიღმა, ასე ვთქვათ, შიდა კორპორატიული განხილვების. კი, ნამდვილად სწორედ აღნიშნეთ, რომ გვყავს ახალი ასევე აღმასრულებელი დირექტორი, მე თვითონაც ახალი ვარ, დაახლოებით ერთ პერიოდში მივედით ორგანიზაციაში. დიდი გამოწვევებია პირდაპირ გეტყვით, იქიდან გამომდინარე, როგორც უკვე ვთქვი, წარმატებულია კომპანია, წარმატებული კამპანიები ჰქონდა კომპანიას ბევრი წლის განმავლობაში, მაგრამ ჩემი აზრით ალბათ ზუსტად აი რისი თქმაც გვინდა წინ და წინ, ამას გამოვიყენებ ჩემ შემთხვევაშიც, რომ გაუმჯობესება ყოველთვის შეიძლება, რაღაცა უკეთესისკენ სწრაფვა ყოველთვის შეიძლება და ჩემი გამოცდილებით, იმ უნარჩვევებით, რომელიც მაქვს, ვფიქრობ, რომ კიდე უფრო საინტერესო შეიძლება გავხადოთ ეს ყველაფერი და ჩვენი სიტყვა კიდე უფრო განსხვავებულად თქვათ საიუბილეო წლისთვის. დარწმუნებულები ვართ და კიდევ ბევრჯერ გიხილავთ საქმენდილა სტუდიაში, მაგაშიც დარწმუნებულები ვართ. მეც მაქვს ამისი იმედი, რომ თქვენს ყურადღებასაც მივიპყრავთ ამ ჩვენი შემდეგი ნაბიჯებით. მაგაში სულ მალე და დარწმუნდებით, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ვაპირებთ კომუნიცირებას თქვენთან ამ და სხვა თემებზე. მოგეთ წინ და წინ და არ გაჩერდეთ. წარმატებები და დიდი მადლობა. პირიქით, თქვენ მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის. ვერიკო სუჯაშვილი, თეგეტა ჰოლდინგის მარკეტინგის მთავარი ოფიცერი, სულ რამდენიმე წუთში ინტერვიუ ვერიკოსთან იქნება BMG-ს ვებგვერდზე, სადაც შეგიძლიათ მარკეტინგის მთავარი ოფიცერის თეგეტა ჰოლდინგის ხედვები და კამპანიაზე წინ და წინ დეტალები ნახოთ.